სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მიმდინარე წლის 15 თებერვალს ქუთაისი ბარსელონას ავიარეისის ბორტზე ასაფეთქებელი მოწყობილობის არსებობის ფაქტზე გაკეთებული ცრუ შეტყობინებისათვის საქართველოს ერთი მოქალაქე დააკავა. უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ ბრალდებულმა ავიაკომპანია ვიზი არის სათაოფიში სხვის სარგებლობაში არსებული ქართული მობილური ოპერატორიდან განახორციელა სატელეფონო ზარი კონკრეტულ ბორტზე ასაფეთქებელი მოწყობილობის არსებობის შესახებ. Მიღებული შეტყობინების შესაბამისად რეისი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაბრუნდა, სადაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად განახორციელა პროტოკოლით გათვალისწინებული ყველა საჭირო და გადაუდებელი სპეციალური ღონისძიება. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. აღნიშნულმა პირმა უნგრეთში მდებარე ავიაკომპანია ვიზი არის სათაო ოფისში სხვის სარგებლობაში არსებული ქართული მობილური ოპერატორიდან განახორციელა სატელეფონო ზარი კონკრეტულ ბორტზე ასაფეთქებელი მოწყობილობის არსებობის შესახებ. მიღებული შეტყობინების შესაბამისად ფრენის რეჟიმში მყოფი რეისი ნომრით 76617 ქუთაისი ბარსელონა დაბრუნებული იქნა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ოპერატიულად განახორციელა პროტოკოლით გათვალისწინებული ყველა საჭირო და გადაუდებელი სპეციალური ღონისძიება. აღნიშნულ რეისზე ასაფეთქებელი მოწყობილობა ან ნივთიერება აღმოჩენილი არ ყოფილა.